მოგესალმებით. ტელეკომპანია გურჯაანის პირდაპირ ეთერშია გადაცემა ეს ქვეყანა შენია, რომელსაც სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტის ჟურნალისტიკის რესურს ცენტრთან ერთად გთავაზობთ. გადაცემა ნაწილია სამოქალაქო კამპანიისა, რომელიც ემსახურება საქართველოში სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერებას, კერძოდ კი სამოქალაქო ღირებულებების დამკვიდრებას, საზოგადოებრივი ორგანიზაციების საქმიანობის პოპულარიზაციასა და სამოქალაქო აქტივიზმის ხელშეწყობას. პროექტს, რომელსაც ჰქვია სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივა, ახორციელებს კონსორციუმი კონრად ადენაუერის ფონდის ხელმძღვანელობით და ევროკავშირის მხარდაჭერით. და თუ ჩვენ თანხმდებით იმაზე, რომ ვიბრძვით სამოქალაქო და დემოკრატიული ღირებულებების დამკვიდრებისა და ევროპასთან ინტეგრაციისთვის, ამ გზაზე ალბათ პირველი რაც უნდა გავაკეთოთ არის ის, რომ სწორედ გავიაზროთ საბჭოთა წარსული, ის რომლის შესახებაც არც თუ ისე ბევრი რამ ვიცით. თუ რამ გამოიწვია საბჭოთა კავშირში ტოტალური ტერორი, როგორ აისახა რეპრესიები კახეთში მცხოვრები კონკრეტული ადამიანების ბედზე, რატომ არის საბჭოთა წარსული შეუსწავლელი და გრძნობს თუ არა ქართული საზოგადოება საკითხის აქტუალობას. სწორედ ამ თემაზე სასაუბროთ ჩვენი სტუდიის სტუმარია ისტორიკოსი იაკობ გოგებაშვილის სახელობის თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი, კავკასიის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის ხელმძღვანელი თენგიზ სიმაშვილი, რომელიც ჯერ კიდევ შეუსწავლელ საბჭოთა წარსულს სწავლობს. მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ სტუდიაში მობრძანებისთვის. გადაცემაში ასევე გიჩვენებთ ფილმის ნაწილს გიგოს გორა თელავის გოლგოთა, რომელიც გადაღების სიდიაც ბატონ თენგიზს ეკუთვნის. გადაცემის ყურება შეგიძლიათ Facebook Live-ის და My Video-ს საშუალებით. გვიყურეთ და გვირეკეთ ტელეფონის ნომერზე 0353 22 30 ან 599 84 და გაიზიარეთ პასუხისმგებლობა. ეს ქვეყანა თქვენია. კიდევ ერთხელ გამარჯობა. ბატონო თენგიზ, ვიდრე უშუალოდ თქვენს მიერ ჩატარებულ კვლევებზე გადავალ და ფილმს შევეხები, მინდა მოკლე მიმოხილვა გავაკეთოთ იმის შესახებ, თუ რა ხდებოდა საქართველოში 1921 წლის 25 თებერვლის შემდეგ, რა პროცესები მიმდინარეობდა საქართველოში და როგორ მივიდა ქვეყანა 1924 წლის აჯანყებამდე. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია პირდაპირ ეთერში ვესაუბრო საზოგადოებას, მოგესალმებით, იმიტომ რომ ახლა საუბარი გვექნება სწორედ იმ ადამიანებზე, ვინც იყვნენ ჩვენი წინაპრები, ვის თავზეც გადაიარა ამ ქარტეხილმა და 1921 წლის ოკუპაცია. მე მინდა გითხრათ, რომ ჩემთვის როდესაც ამ კვლევით პროცესში ვიყავი ჩართული, ძალიან დიდი გაოცება გამოიწვია იმ გარემოებამ, მე არ ვიცოდი რომ როდესაც 1921 წლის თებერვალში შემოდის წითელი არმია საქართველოში, მათი გარკვეული ნაწილები ეს ვიცოდით რომ შემოვიდნენ ლაგოდეხის მხრიდან და ორი ფრონტია ასეა დასახელებული, ანუ ორი დიდი ბრძოლა გაუმართეს წითელი არმიის ნაწილებს, ერთი ლაგოდეხში და მეორე გურჯაანის ტერიტორიაზე. ეს არის გურჯაანის ფრონტად ცნობილი. დიახ, აი ამ ტერიტორიაზე გურჯაანის მაცხოვრებლები და ქალაქ თელავის ვაჟთა გიმნაზიის სტუდენტები ებრძოდნენ წითელი არმიის ნაწილებს. სწორედ ეს ადამიანები აღმოჩნდნენ შემდგომში უკვე პირველად დაწყებული ამ რეპრესიების მსხვერპლი. 1921 წლის 26-27 თებერვალს უკვე ეს ნაწილები გამოიარეს ლაგოდეხი, გურჯაანის ტერიტორია, შევიდნენ თელავში და ესევე იწყება დაპატიმრება მენშევიკური ხელისუფლების წარმომადგენლების, სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლების. ესენი იყვნენ ეროვნული დემოკრატები, ასევე სოციალისტ რევოლუციონერები, თავისთავად ცხადია მენშევიკები. მათი დიდი ნაწილი საზოგადოებისთვის საკმაოდ ცნობილი პიროვნება იყო. შემდგომში სწორედ მათ შეეხო ძირითადად რეპრესიების მსახურალი ხელი. თელავში ამავე დაახლოებით ერთ თვეში იქმნება ჩეკას, ანუ საგანგებო კომისიის, ეს იყო საბჭოთა სპეცსამსახური, პოლიტიკური პოლიცია, ადგილობრივი ორგანო, რომელსაც 1922 წელს სახელი გადაერქვა და ეწოდა პოლიტბიურო. აი ეს პოლიტბიურო, ანუ იგივე საბჭოთა პოლიტიკური პოლიციის ადგილობრივი ორგანო მდებარეობდა თელავის ცენტრში და სწორედ აი აქ ხდებოდა თელაველების დაბარება იმ ადამიანების, ვინც სხვადასხვა პარტიების წევრები იყვნენ, მათ შორის ჩვენ ერთ-ერთ პიროვნებაზე ფილმშიც არის საუბარი გიორგი ცეცხიშვილზე, რომელიც ნახევარი წლის განმავლობაში დაპატიმრებული ყავდა და მანამ ხელი არ მოაწერა განცხადებას, რომ დემოკრატიული პარტიიდან გადიოდა, მანამ ციხიდან არ გამოუშვეს. ასეთი ფაქტები საკმაოდ მრავალი იყო, უამრავი თელაველი იყო ამ დროს დაპატიმრებული. და არა მარტო თელაველი. დამოკიდებულებაზე რომ გითხრათ როგორი იყო სისტემის დამოკიდებულება ადამიანების. აი ზუსტად ამას ვამბობ, რომ მათ იჭერდნენ ყოველგვარი საფუძვლის გარეშე.
ელემენტარულად, როდესაც ნახულობ შინაგან საქმეთა არქივში ამ ადამიანების შესახებ შექმნილ საქმეებს, იქ თქვენ ხშირად მოტივაციას თუ რატომ იყო დაპატიმრებული ვერ ნახავ. არის ზოგადი ფრაზები, ანტისაბჭოთა ელემენტი და დამთავრდა. სისტემა ძალიან ცუდ დამოკიდებულებაში იყო და ეს თუნდაც ჩანდა იქიდან, რომ თავარი დარტყმა ერთ-ერთი მათ მიაყენეს ეკლესიას. მე არ მინდა გამოვჩეს და ამას ხაზგასმით აქედანვე ვამბობ, რომ მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი იმ დროს იყო ძალიან კეთილგანწყობილი ეკლესიისადმი და სწორედ პირველი რაცაც ისინი აკეთებდნენ, ეს იყო სამღვდელოების წარმომადგენლების დევნა. მათ იჭერდნენ, ძალით კრეჭდნენ და ფილმშიც არის ასახული ერთი ესეთი მომენტი. უფრო მეტიც, მიმდინარეობს ეკლესიების გეგმაზომიერი ნგრევა. იგივე თელავში დანგრეული იქნა რამოდენიმე ეკლესია და საღვათაშორის ძალიან საინტერესო ისტორიებიც შემოგვინახეს იმ დროინმა პარტიულმა ფუნქციონერებმა. ერთ-ერთის დღემდე გამოუქვეყნებელ მოგონებებში ჩვენ ვკითხულობთ, რომ ერთ-ერთი ეკლესიის დანგრევის დროს ჯარისკაცები ანგრევდნენ მას და ორი ჯარისკაცი მოუყოლია ამ ეკლესიის გუმბათს და ეს ხალხის მეხსიერებაშიც ამ დანგრევის დროს საკმაოდ იყო შემორჩენილი. მე ამას ხას რატომ ვუსვამ, იმიტომ რომ ფიზიკურ და სულიერ განადგურებას უწყებენ საზოგადოების მოწინავე წარმომადგენლებს. ელემენტარულია, რომ იმ დროს სამღვდელოება ფლობდა ცოდნას, განათლებას, არსებობდა სამრევლო სკოლები და მეორე დიდითადი დარტყმა მიდიოდა ასევე მასწავლებლებზე. ის გიორგი ციცქიშვილიც მე დავასახელე, სწორედ მასწავლებელი იყო. თავისთავად ცხადია, რომ ეს პერიოდი აღინიშნებოდა ამ მოსახლეობაზე ასეთი რეპრესიული პოლიტიკით, ხალხი უკვე დაშინებულია და ეს რეპრესიული პოლიტიკა მთავრდებოდა ხშირ შემთხვევაში უკვე ფიზიკური ლიკვიდაციით. მე აქ წამოვიღე საბჭოთა კახეთის 1923 წლის 30 სექტემბრის ნომერი 7 ნომრისგან ამ მონაწერი, შემიძლია გიჩვენოთ კიდეც, სადაც აი მაგალითად ბანდიტების წინააღმდეგ ბრძოლა თელავის მაზრაში. ვინ არიან ბანდიტები? აქ პირდაპირ დასახელებულია ჩოლოყაშვილის რაზმის ცნობილი ყაჩაღები, ყოფილი ოფიცერი. კვლავ ჩოლოყაშვილის რაზმის ყაჩაღები. აქ ამ ადამიანებს, ვინც ხელისუფლების წინააღმდეგ პოლიტიკური, ასე ვთქვათ, აი ასეთი დაპატიმრების შიშით გავიდნენ და ხელისუფლებას, ასე ვთქვათ, დაუწყეს ბრძოლა, უწოდებდნენ ბანდიტებს. ის ადამიანები, ვინც იყვნენ საქართველოს დამოუკიდებელი რესპუბლიკის არმიის ოფიცრები, მათთვის იყვნენ ბანდიტები და მათ ფიზიკურ ლიკვიდაციაზე, ასე ვთქვათ, არანაირ ყურადღებას არ ამახვილებდნენ. დიახ, ისინი უნდა ლიკვიდირებული ყოფილიყვნენ. აი ასეთ პირობებში მივედით 1924 წლის აგვისტომდე. ბატონო თენგიზ, საინტერესოა თქვენს მიერ დამოუკიდებლად ჩატარებული კვლევებით რა დასტურდება? ამის შესახებ რომ გითხრათ უფრო დეტალურად, ის რომ გიგოს გორაზე ხდებოდა ეს დახვრეტები, მასობრივი იცით, ფაქტობრივად ეს ჩემი დამოუკიდებელი კვლევა არც არის. საქმე იმაშია, რომ არა მარტო თელავის მაზრის, არამედ სიღნაღის მაზრაშიც დაპატიმრებული ყველა, ასე ვთქვათ, ანტისაბჭოთა ელემენტი ხდებოდა თელავის სამაზრო ციხეში, იქ იყვნენ ისინი პატიმრობაში და ბევრი მათგანი სწორედ გიგოს გორაზე იქნა დახვრეტილი. მე ვერ ვიტყვი, რომ ეს დამოუკიდებელი კვლევა იყო, იმიტომ რომ ამ სახის კვლევებს ჩემი მეგობრები საბჭოთა წარსულის კვლევების ლაბორატორიიდან ირაკლი ხვადაგიანა სხვები აწარმოებენ და მე ასევე მინდა ვთქვა, რომ აი ამ საკითხით ესეც სიგნისეული დაინტერესება სწორედ მათმა კვლევებმაც განაპირობა. მით უმეტეს თელავში საზოგადოებაში შემორჩენილი იყო სხვადასხვა საშინელი ისტორიები 1924 წლის აგვისტო-სექტემბრის შესახებ. საქმე შემდეგშია, კახეთში, ასე ვთქვათ, მე ვგულისხმობ თელავის მაზრას და სიღნაღის მაზრას, არ ვგულისხმობ გარე კახეთს ამ შემთხვევაში, საგარეჯო სპექის ტერიტორიას, მე ვგულისხმობ აი ამ ტერიტორიებს. აჯანყება, როგორც ასეთი 1924 წლის აგვისტოს ბოლოს არ მომხდარა. მაგრამ მსხვერპლი საკმაოდ დიდი იყო. რა მოხდა? საქმე იმაშია, რომ ხელისუფლებამ გადაწყვიტა ფაქტობრივად დაეშინებინა მოსახლეობა ამ რეპრესიული ზომებით და ეს რეპრესიული ზომები მათთვის ჩვეულებრივ ეს იყო ამ ადამიანების დაპატიმრება და დახვრეტა. აი იმ კვლევების დროს უამრავი ინფორმაცია იქნა ჩემს მიერ მოძიებული საზოგადოებიდან, სადაც ადამიანები იგონებდნენ მათი წინაპრების თავს გადახდენილ საშინელ ისტორიებს. როგორია, როდესაც ისმენ ადამიანი ისტორიას, რომ აიძულებდნენ, ეს ვამბობ, რაც მე მომისმენია მაშინ, შემდეგ რა აღმოჩნდა, იმასაც ვიტყვი. აიძულებდნენ ერთ-ერთი ახალგაზრდა კომკავშირეს, რომ მას თავისი მამა დაეხვიტა.
ნუ ამას რომ გაიგებ ინტერესები ვინ იყო ეს პიროვნება. ან მეორე, როდესაც შენს ხელში ვარდება ჩვენი მე ძალიან დიდ პატივს ვცემდი ამ ადამიანს, რაც გარდაცვალა ქალბატონ ზაირა არსენიშვილს, რომლის რომაში ვასოფელო კახური ქრონიკები და რომ წავიკითხე, მე ყურთმოყრით მქონდა გაგონილი რომ სადღაც თელავში მეკორწილები დააპატიმრეს პოლიტბიუროს ხალხმა და დახვედეს და ამ ადამიანს აი ეს ზეპირი ისტორიები აქვს. კი, ფილმშიც არის გადმოტანილი და აღმოჩნდა რომ ეს ყველაფერი არის რეალობა. რომ არსებობს ის სახლი, რომ არსებობს ადამიანები, შთამომავლები, რომ პირდაპირ გავედით იმ პიროვნებაზე, მე მივედი ამ პიროვნების შვილიშვილზე, სულხან სულხანიშვილი, რომელიც ამ ქორწილს ესწრებოდა, რომელიც იყო დაპატიმრებული 16 წლის ბიჭი, რომელიც ამ დახვეტას რატომ გადაურჩა. და აი აქ მივდივართ იმ მამის მკვლელობას, რომ აძალებდნენ ამ პიროვნების საშა ჯორჯაძის ისტორიამდე. საშინელება, რასაც ჩვენ და იმ დოკუმენტებში და იმ მასალებში ჩვენ ნახეთ. ეს ყველაფერი არა მარტო ქალბატონის ზაირას წიგნში დასტურდება, არ ადამიანთა მოგონებებში, არამედ პირდაპირ შინაგან საქმეთა სამინისტროს არქივში დევს ერთ-ერთი იმ დროს დახვეტილი პიროვნების, ეს იყო ნიკოლოზ რაზმაძის შვილის მიერ გაგზავნილი წერილი, რომელშიც აღწერილი არის ეს ისტორია თავიდან ბოლომდე. უფრო მეტიც, ჩვენ გვაქვს აქ დოკუმენტები, რომლებიც ირიბად ადასტურებენ, რომ სწორედ იმ დროს ამ ადამიანმა, ვისაც აიძულეს, რომ მას დაეხვიტა მამამისი და უთხრეს, რომ შენ თუ მამამისის განთავისუფლების თხოვნით კიდევ შემოხვალ, შენ გაიძულოთ, რომ მამა შენ დახვიტო, იღებს იარაღს და ესვრის მილიციის უფროსს. და იქ გვაქვს ერთ-ერთ ადამიანზე, რომ აიცით რა არის, იმ პერიოდში ცოტა უფრო შორიდან დავიწყე და იმ კონკრეტულად გეტყვით, სიებს აკრავდნენ ხოლმე დახვეტილების და ერთ-ერთი სია გვაქვს, რომელშიც არის საუბარი მაღალაშვილი იოსებზე, როგორც დახვეტილზე. მაგრამ ეს პიროვნება არ დაუხვეტიათ და აი ამ პიროვნების შესახებ ინფორმაცია რომ მოვიძიეთ, რატომ არ დახვეტეს, რომ ვერ მოასწრეს მისთვის ხელების შეკვრა, დასახვეტად გაყვანა, რადგანაც სასა ჯორჯაძემ ესროლა მილიციის უფროს ჯაფარიძეს, ეს ფილმში შეგავს გამოყენებული, ამოატყდა არეულობა და ეს პიროვნება გაყვანილი არ იქნა დასახვეტად და გადარჩა. აი სამი ადამიანია აი ამ 30 კაციან სიაში, რომელიც 1924 წლის 5 სექტემბერს იქნა გამოკრული თელავში როგორც დახვეტილების და რომლებიც გადარჩნენ. სამწუხაროდ დანარჩენი 27 ადამიანი ზოგი იქ პოლიტბიუროს შენობაში, ზოგი გიგოს გორაზე დახვეტილ იქნენ. და თელავში როგორც ფილმში ეს შენობა კიდევ არის დღემდე შემორჩენილი. კი. მოდით მაყურებელს უფრო კარგი წარმოდგენა რომ შეექმნეს და თვალნათელი გახდეს. ვნახოთ ფილმის ნაწყვეტი გიგოს გორა თელავის გოლგოთა, რის შემდეგაც დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ჩარჩენილი მაქვს ვერსიერებაში. მოხუცებისგან გამიგია ეგ აბა. აი ცოდვიანი გორაო, ცოდვიანი გორა. ალბათ მხედველობაში ეგ არ ქონდათ. ანუ დედაშენისგან კი გეცოდნებოდა ყოველთვის. გოდია ჩემი პაპაჩენისგან. ხალხის გადმოცემით გამიგია. გიგოს გორაზე ხალხს ახრეტავდნენ და იქვე ასაფლავებდნენ. თელავის ტერიტორიაზე ასე იყო. კახეთში მიჯილებს ყველა მიჯილს სიკვდილ მიჯილს ხრეტავდნენ გიგოს გორაზე. ეს გადმოცემით როგორც ვიცი იმ თაობის ხალხისგან. ნადიკვრის ქუჩაზე, სადაც ჩვენ ცხოვრობდით, გაატარებდნენ ხოლმე მიცვალებულებს და ახრეტილებს. ამ დასახვედრად მიიხავდათ ხალხი. პოლიტიკურმა ბიურომ, რომელიც დარაჯად უდგას მშრომელი ხალხის მონაპოვარს, თავის დროზე ალაგმა მუშების და გლეხების მტრები და ყველა დამნაშავეს მიუსაჯა უმაღლესი სასჯელი, დახვეთა. თელავში ნადიკვარზე, ამ ადგილას, მაშინაც 1924 წელს სწორედ ეს ცაცხვის ხე იდგა. მსჯავრდებულებიც სწორედ ამ გზით მიჰყავდათ. მათ გიგოს გორამდე უნდა მიეღწიათ. ნაცემ-ნაწამე პატიმრებს სიარული უჭირდათ. ჯალათები ზოგჯერ გულგრილად საუბრობდნენ, ზოგჯერაც დუმილითან დამცინავი ღიმილით აცილებდნენ მსხვერპლს. გიგოს გორა სიკვდილ მიჯილებს დასახვედრად ელოდა. ამნაირად ძირში ჩაკლულ იქნა ბანდიტური განზრახვანი
და მომავალშიც მუშურ გლეხური ხელისუფლება. დახურებულ იქნა გახურებული რაზმაძე, ნიკოლოზ კირილეძე, ციცქიშვილი, გეორგი მიხეილისძე, ჯაფარიძე, ივანე საჩინოსძე. გასული საუკუნის 20-იან წლებში გიგოს გორაზე უამრავი ადამიანი გამოასალმეს სიცოცხლეს. აქვე სახელდახელოდ ითხრებოდა სამარეები. იყო შემთხვევები, როდესაც მომაკვდავს ისე ზერელად მარხავდნენ, რომ შთაბეჭდილება იქმნებოდა თითქოს მიწას უნთქავს. მიცვალებულები ჩანდნენ. მათ ამოცნობას და საიმედო ადგილას გადასვენებას ოჯახის წევრები იოლად ახერხებდნენ. როგორც ჩანს, საქართველოში ახლად ფეხადგმულ საოკუპაციო რეჟიმს გვამების აღარ ეშინოდა. გვამები წითლებს აღარ ხიბლავდნენ. ბრუნდებით სტუდიაში. ბატონო თენგიზ, აუცილებლად მინდა გკითხოთ, საიდან წამოვიდა ფილმის გადაღების იდეა და რამდენად აუცილებელია, რომ მომავალმა თაობამ იცოდეს აი ამ წარსულის შესახებ? ორი მიზეზი იყო ძირითადი. პირველი ის იყო, რომ აი როგორც გითხარით, ჩემი მეგობარი ირაკლი ხვადაგიანი, რომელიც ამ ინფორმაციას აგროვებს და მართლაც დიდ საქმეს აკეთებს ეს ორგანიზაცია საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორია. აქ რა მე უნდა გითხრათ, რომ მე არ ვეკუთვნი არც ერთ ორგანიზაციას, მე ერთი ჩვეულებრივი რიგითი მასწავლებელი ვარ თელავის უნივერსიტეტის. თვითონ დაინტერესებული იყო და მე თვითონ დავყვებოდი ამ თელავის საზოგადოების წარმომადგენლებთან ამ ინფორმაციას, როდესაც ვაგროვებთ, სხვათა შორის ეს ადამიანები ფილმშიც არიან, ვისთანაც ჩვენ შეხვედრილები ვართ, ეს ინფორმაცია გროვდებოდა და ნელ-ნელა უკვე ჩემს თვალწინ ცოცხლებოდა თელავის ისტორია. მით უმეტეს, როდესაც არქივებში აღმოჩნდა უამრავი სხვა დოკუმენტი ამ მთელი ამ, ასე ვთქვათ, ლეგენდად შემონახული ინფორმაციების დოკუმენტური დადასტურება. ეს ინფორმაციები იმდენად დიდი რაოდენობის არის, რომ დაიტიო შენ და რიგითი სტატიების სახით, როგორც მკვლევარმა დაბეჭდო, არ არის საკმარისი. იმიტომ რომ მე უამრავი სტატია მაქვს გამოქვეყნებული, ინტერნეტშიც მაქვს დადებული სხვა თემატიკაზე. ნუ იქ სტატისტიკას რომ უყურებ, დღეში შეიძლება 5-6 ადამიანმა. ნუ ზოგიერთ თემა შეიძლება 20-ს ნახოს, მაგრამ ასე უცებ ადამიანი ხვდები, რომ ეს ინტერესი ასეთი სახის კვლევებისადმი ინტერნეტში რომ წაიკითხოს, მაინც და მაინც აი წაკითხვის არ არის. ანუ საჭირო არის რომ ადამიანებს ეს ცოტა სხვა ფორმით მიაწოდო. მე თანამშრომლობ შინაგან საქმეთა სამინისტროს არქივთან, ანუ ეს თანამშრომლობა გამოიხატება იმაში, რომ რამდენჯერმე ჩემს მიერ მოძებულ მასალებით გადაღებული იქნა ფილმები, მაგალითად ფილმოკლაილი 2 სერიანი ფილმი, ასევე ტრილოგია სტალინზე, ხარებადაგოგია უცნობი დეტალები და აი ამ ფილმების გადაღების პროცესში აშკარად დავინახე, რომ ინტერესი საზოგადოების სწორედ ფილმებისადმი არის. ანუ აქ საუბარია ვიზუალურ ეფექტზე, რომ ადამიანმა ის დაინახოს და ასე აღიქვას. ფილმების რეჟისორი, აქ მინდა ვთქვა, ჩემი მეგობარია, ესე დავმეგობრდით, მიშა მიხეილ ბერინაშვილი. მე არ ვიცი, ამ ადამიანის უზომოდ კმაყოფილია, რომ უფალმა მარბუნა და მას შევხვდი, რადგანაც აი როგორ გითხრათ, ავტორი ამ ყველა ფილმის და მithumetes ამ ფილმის სცენარის და რეჟისორი არის მიშა და თვითონ ეს ადამიანი ისე იაზრებს, ისეთნაირად აი ფილმს რომ ნახავს მაყურებელი, მე ვურჩევ რომ ნახოს იგივე გიგოს გორათელავის გოლგოთა, აი ისეთნაირად იძლევა ამ ინფორმაციას, რომ გულგრის არავის დატოვებს. ნუ მე მიშასთვის ძალიან ბევრი მომეტება და ისიც ვფიქრობ ხშირად, რომ ამ ადამიანისთვის ცოტა ფართო ასპარეზია საჭირო, რომ აი ამ სახის ინფორმატიული ფილმები ხშირი იყოს, რათა პირველ რიგში ახალგაზრდა თაობამ იცოდეს რა ხდებოდა. როგორც ილია ამბობს, ერის გაწყალება და გათახსირება მაშინ იწყება, როცა ჩვენს ისტორიას ვივიწყებთ, ზუსტად ამას აკეთებდა საბჭოთა ისტორიოგრაფია, ჩვენ ისტორიას გვავიწყებდნენ. აი იმ ისტორიას წეღარას თქვი, თუნდაც ის რომ გურჯაანის ტერიტორიაზე ფრონტი იყო გამართული წითელი არმიის წინააღმდეგ. ეს ხომ ძალიან საინტერესოა. იქნებ გავიგოთ ვინ იყვნენ, ვინ მონაწილეობდა წითელი არმიის წინააღმდეგ ბრძოლაში და შემდგომში ამ ახალგაზრდა თაობას უთხრათ, რომ ეს ბრძოლა რუსული ოკუპაციის წინააღმდეგ დღეს არ დაწყებულა. აი მაშინ დაიწყო და ჩვენები იყვნენ, აი აქედან წასულები, აი ამ ადგილიდან, თუნდაც ამ გურჯაანის ტერიტორიაზე, სადაც ეხლა ვიმყოფებით და ისინი ებრძოდნენ მათ. ეს პირველი და მეორე, აუცილებელი არის ისტორიული ადგილების მემორიალიზაცია.
და თაობებისათვის შემონახვა. გიგოს გორა, მის გვერდზე ვცხოვრობ მე. ეს არის ტერიტორია, რომელიც მე თუ მკითხავს ადამიანი და ჩვენ ეს თხოვ სულიც გვაქვს და ვცდილობთ რომ ხელისუფლებას ხმალ მივაწვდინოთ, უნდა იქცეს მემორიალურ გორად, მემორიალურ პარკად. სადაც აუცილებლად უნდა იყოს ინფორმატიული სახით დატანილი იმ ადამიანების შესახებ მცირე მონაცემები მაინც, ვინც აქ დაიხვეწნენ. უნდა ვახსენოთ ეს ადამიანები და სწორედ ეს ფილმი და ამისი იდეა სწორედ იმიტომაც გაჩნდა და იმიტომაც ასე ვთქვათ დავიწყე მოქმედება ინფორმაციის მოგროვება რომ საზოგადოების გარდა ხელისუფლებამ გაიგოს რომ თელავის ახალ გენგეგმაში ჩასმული ეს იდეა რომ გიგოს გორა იყოს მემორიალური გორა რეალურად უნდა განხორციელდეს და ეს უნდა განვახორციელოთ კიდეც. სულ რამდენიმე წელში 2024 წელი მოდის. 100 წელი გადის 1924 წლის ამ საშინელი ამბებიდან. და აუცილებლად გვჭირდება ჩვენ ადგილი, სადაც იმ პერიოდში რეპრესირებული ხსოვნას პატივს მივაგებთ. აი ეს ორი იდეა იყო ძირითადად, რის გამოც ფაქტობრივად ბოლო წლებში მაქსიმუმი ჩემი ენერგიის და შრომის და ფინანსური რესურსის მოვახმარე ამ დოკუმენტების შეგროვებას და მადლობა კიდევ მინდა უთხრა შინაგან საქმეთა სამინისტროს არქივს თანამშრომლებს ყველა მათგანს ვიცნობ, ყველა მათგანი მიცნობენ იმისთვის რომ ხარში მედგნენ და მე ვფიქრობ რომ სწორედ თქვენი გვერდში დგომით ერთ-ერთი დიდი მხარდაჭერა იყო რომ აი ეს მასალები იქნა მოძიებული და მით უმეტეს მიშას რომელმაც ბერინაშვილს აი ეს შესანიშნავი ფილმი გადაიღო. თუ გაქვთ ინფორმაცია რეგიონის მიხედვით კახეთში რამდენი ადამიანი იყო რეპრესირებული ბატონო თენგიზ რა ბაზა დაგვრჩა ისტორიის სახით აი ამ ადამიანებზე? აი ერთ ასეთ მაგალითს მოგიტანთ. 1924 წელს არის ოფიციალური ინფორმაცია, წავიკითხავთ ჩვენ, თქვათ იგივე საარქივო მოაში, თქვა რომ 8 საღარმახსოვს 60 თუ 73 ადამიანი იქნა რეპრესირებული, დახვრეტილი და აქედან 54 იყო სასულიერო პირი. არ არის ეს ინფორმაცია სრულყოფილი. საქმე იმაშია, რომ აი აქ მაქვს სიები და სხვათა შორის არა მარტო თელავის მაზრის, არამედ სიღნაღის მაზრის და აქ ადგილობრივი მაცხოვრებლებიც მე გულისხმობ გურჯანის ტერიტორიაზე, მე გულისხმობ სოფლებში, ჩვენს ირგვლივ რაც მდებარეობს, არიან აქ საკმაოდ დიდი რაოდენობით დახვრეტილები და უფრო მეტიც ეს ადამიანები, უკაცრავად ეხლა მოძებნი მციას. ეს ადამიანები ამათი რიცხობრივი რაოდენობა არის, აი ეს არის ეს სიები, აი თქვენ შეხედავთ ცოტა ბაცად არის, მაგრამ აი უყურეთ რა რაოდენობისაა და ეს არის ზღვაში წვეთი. ანუ რაოდენობრივად ეს ადამიანები საკმაოდ ასე ვთქვათ, ბევრი იქნენ რეპრესირებული, დახვრეტილი.